რომელიც უკეთესი მომავლით იქნება სავსე, მაშ ღმერთმა ნუ მოგვიშალოს ის, რაც ბატონმა ანზორმა გვითხრა. ქართული შტაბერე კაცო. რაო რაო? რაო რაო? თამაშებმა რაფერი ჩემი უფალი თამადე რომლებიც ამას შექმნი იცოცხლე და იბედნიერებო. მე მინდა ჩემ მამუკასთან გადავიდე. ალავერდსაც დაემართ. გისმენთ ბატონო რამაზ. მე მინდა ერთი რამ თქვა დღეს ამას ეხება. ეხლა სადღე თვრალები ვარ. დაპატიმრების ოცნებებს. დიახ, ამის ჩვენ გავერთი ისა პატიმარი შენ? შენზე მეტი პატიმარი მე არა, არ შეიმჩნევა. ინტერვიუ რაც აკითხებენ. იქ რევს აშვებენ რა, ვის იღებ რას? არა, არა. რასაც ინტერვიუ გინდა პირას? რასაც გეუბნები ის გააკეთე და იქ. არა, რას ლაპარაკობ? არა წვანე თუ ნაინთოს ეგ წითელი რო წითელი თუ ნაინთო ჩართული არ არის. თუ გამოირთო ესე ჩართულია. გაგიმწვანებ ღვიძლს, გეუბნები, მე შენ ტყუილად არ დავალაპარაკო რაღაც. ნუ ეიწერება. ჩვენ ეხლაც ყველას ხო არ ეწერება. ისა ბატონო ისე საგან რა ატრიალე, კამერა რა დაგაკეთე? თვალი ეს. ბატონო გისმენთ. გისმენთ. მე მისმენ? როდის ხარ ყველაზე კარგ მდგომარეობაში? ყველაზე კარგ მდგომარეობაში ვარ. იცით რა არის ცხოვრებაში არსებობს მრავალი მომენტი. ძალიან ბევრი მომენტი. არის მომენტი, როდესაც აი გარკვეული პერიოდი არ ვსვამ. ეს არის 8-დან 10 დღემდე. აი მაგ დროს ვარ გადასარევ მდგომარეობაში. უკეთეს პერიოდში. ისა თქვენ საყვარელი სადგრძელო უკაცრავად. ჩემი საყვარელი სადგრძელო ყველა ლამაზ ქალს გავიმეორებ ამ ქვეყანაში. შენ გენაცვალე შენ. ხო, მაგ შენ გენახე, შენ გეხუტუნე. რა შეგეკითხე ხო? ყველა საყვარელი მომღერალი. წურწუმიას გარდა ლელას გარდა. წურწუმია ნიშო. ყველაზე საყვარელი მომღერალი მოკვდა ის კაცი და რა ვთქვა. მერე უნდა თქვა. მოგო გიყვარს მაინც. გოგი დოლიძე. შენ ხო არ მოგიკლია კაცო? ბოლქვაძე. არა, მე არ მომიკლია ჯვარმწერი, მაგრამ ზაური ბოლქვაძე, ადამიანი, რომელსაც შეუძლია თავისი აი ლამაზი ხმით, ლეგენდა, რაღაცა ხმით შექმნას ისეთი აურა და ისეთი სიმღერა, რომელიც სტეფანი არ გიყვარს? გისმენთ გაფაცეთ. ერთი წუთი. ხო, ეს აი ისა ბატონო რამაზ. ყველაზე ლამაზი მსახიობი, აი თქვენი შენ რამდენია? არა, მე გეუბნები ნუ მაინც შერონ სტოუნი. დონეზე. სადაც არ გინდა გაზომო, რითიც არ გინდა გაზომო, ყველაფერი იცდება ჩემ პარამეტრ. ა, შეგეძლო ვერ დამხმარე პარამეტრ. შერონ სტოუნი. საყვარელი ანეკდოტი. ყველაზე საყვარელი ანეკდოტი, ანეკდოტი ძალიან, აი, რა გითხრათ ეხლა, ძალიან ბევრი ანეკდოტები მაქვს, მაგრამ მაინც. რომელს გაიხსენებთ ახლა რომ მოდგომას მოყვებოდა. ნუ აი ეხლა აი ამ წუთში კარგით რა დავიღალე. მოგიყვებოდი ერთ ლამაზ ანეკდოტს რა. გურული მოკვდა. გურულები კვდებიან? კი, მოკვდა გურული. ორსიტყვიანი. გურული მოკვდა და ნუ რაღაცა ზარიაქაურობას ხო თავისი ტბა ნაშვიდია და მეზობლები მივიდნენ ეხლა რა, რო სამძიმარზე. სამძიმარზე მივიდნენ მეზობლები და ხო. კაცი წევს ჯვარიაქაურობას გარს თუ კი არ უკეთია. და გაზახელეს ახლა რა. გარს თუ კი რეიზა არ უკეთია, აი ყაძილარსო. არ უყვარდა ნენა, არ უყვარდაო და მე ვაფშე ბალზამი უყვარდა ხო. ყველა საყვარელი სიმღერა არის ესეთი სიმღერა, რომელიც შემიძლია მივუძღვნა ბევრ ქალს. მაგალითად. ვიმღერეთ უკაცრავად. სიყვარული მკლავს, განა მე შენი განა მე შენი სიყვარული მკლავს, განა მე შენი ცოლობა მინდა, მე პროსტა ამ შენი დილი ხორი მაქვს, კარგი ასეთი რამ გაგაჩინა. აი ესე ჩემი საყვარელი. დარარირამ დარარამ. ყველაზე ლამაზი და საყვარელი მცენარე, რომელსაც მოუვლიდი. პირველ რიგში მოუვლიდი ვაზს, იმიტომ რომ გვარათა ვარ ჭურაძე. მეორე რიგში იმიტომ რომ მიყვარს მალაქეიფი. მეორე რიგში მოუვლიდი. სადუშო ახლა მაგალითად. შინაურები. სულ შინაურები ვარ. ასე ამ სიმაღლეზე მეტი არა. პატარა გალუკებს რას იყავდი? მერე რას ვიზავდი? აა, საგა ჩემ დაჯერა უნდა. გაყიდვა. არა, გავაშლო.